რა თქმა უნდა, არ მივესალმებით ამ პარტიის დაფუძნებას. ეს პარტია აპირებს რუსული ნარატივის გატარებას ამ ქვეყანაში და ხალხის, ასე ვთქვათ, მოტყუებას და ისე ტკბილად გარუსებას, ასე რომ ვთქვათ, ფულით. აქ ძირითადად სომხურ ოჯახს რუსეთიდან აქვს შემოსავალი და ამას, ასე ვთქვათ, გამოიყენებენ თავიანთი იმისთვის ამურჩევლზე, ამ ამურჩევლზე უფრო მეტად იმუშავებენ, მაგრამ ჩვენ ამას, რა თქმა უნდა, ხელს შეუშლით, ჩვენ იმედი გვაქვს და ვიცით, რომ ქართველი ხალხი ამას არ დაუშვებს, რომ რუსეთის ოკუპაცია გაგრძელდეს. რაც შეეხება იმას, თუ მთავრობა რას აპირებს მომავალში და რა უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა, არ შეუშლის ხელს, იმიტომ რომ აგერ ოკუპაცია ხდება, გადმოდიან ყოველდღე თითქმის წევენ ამ საზღვრებს და არანაირი რეაგირება, არანაირი განცხადებები, არაფერი არ ხდება, რა თქმა უნდა. როგორც ვიცი, ეს პარტია კონსერვატიული მოძრაობა, ხო, უკავშირდება ალტინფოს და ალტინფო ასოცირდება ჩემში, ყოველ შემთხვევაში ასოცირდება რუსეთთან და რუსულ პოლიტიკასთან და დღეს თუ ვინმე უნდა რუსული პოლიტიკა გაატაროს საქართველოში, ეს არის საქართველოს მტერი, ან არის ამ თავრობის დავალებით გაკეთებული, ან არ ვიცი როგორ შეიძლება კაცმა ასეთ რამე გააკეთო. ამას გამოიყენებენ აუცილებლად იმისთვის, რომ დააპირისპირონ შემდეგ არაქართული მოსახლეობა, რომელიც ორიენტირებული არიან რუსეთში, რუსეთზე, რუსეთში მუშაობენ, იქ აღავთ ნათესავები და ასე შემდეგ. მე მახსოვს რუსეთის ჯარი, როდესაც გაყავდათ აქედან და ჯავახეთიდან, ხო? მთელი ამბავი ატეხეს, გამოიყვანეს სომხური მოსახლეობა, რომ არ გვინდა ჩვენ რომ რუსული ჯარი გავიდეს და ერთ სიტყვით სახელმწიფო ინტერესებს წინ დაუყენეს ეს ხალხი. შეიძლება ეხლაც ახლა ეგრეთი რაღაცები გააკეთონ. დაღუპულ გმირთა მემორიალთან მდგავართ ახალციხეში და აიმ ბიჭებს რას ეუბნებით, რომლებიც დაგვიხოცეს რუსებმა. აიმ დაკარგულ ტერიტორიებს და მიტოვებული სახლები რო აქვთ ხალხს და 20% რო წაგვართეს ეს ტერიტორია, აი ხალხს რას ეუბნებით? ეხლა კი ენას ძვალი არ აქვს და ეტყვიან, არა ჩვენ რუსები არ ვართ და არა ჩვენ რუსულ პოლიტიკას არ ვეწევით და აბა რას ეწევით? ან ალტინფო რას ეწევა? აბა მე სხვა რამეს რას ეწევა? მაგრამ ეს არის მაგათ დაორგანიზებული იყო ნაწილობრივის ჟურნალისტების აქცია რო იყო და რომ შემოაკვდათ კაცი და როდადეს ცემეს ჟურნალისტები სამარცხვინო ფილოსოფიაში რომ თავი მოიჭრეს, მაგენი იყვნენ ეგენის, გამიგეთ და ეს არის რუსული პოლიტიკა, უნდათ გახადონ საქართველო ისეთი როგორც არის რუსეთი, გამიგეთ? ეხ თანდათან მიდიან მაგამდე. მე არასწორად ვიმაჩნია მათი ხედვები, მიმაჩნია რომ მავნებელი აქვს ქვეყნისთვის, ხო, ნუ ეს მათი ხედვაა და ნებისმიერ ადამიანს აქვს გამოხატვის უფლება. მე ვერ ვხედავ ამაში ვერაფერს, ისეც ნებისმიერ პოლიტიკურ პარტია, რომელიც რაღაცნაირად აფილირდება ან კავშირდება რუსეთს, ყველა შემთხვევაში შეიძლება იყოს ქვეყნისთვის საფრთხე. ამ ხელისუფლებას არანაირი რეაქცია არ ექნება, იმიტომ რომ სჭირდება ესეთი პოლიტიკური პარტიები. ყოველთვის მოკავშირეთ იყენებს, ხო? იგივე საფხულის მოვლენებზე გახსოვთ. კი ირიდებენ თავს ჩვენი, ასე ვთქვათ, მონაწილეობა არ იყო, მაგრამ ფაქტია, რომ ის ხალხი მათი მობილიზებული იყო და სახელმწიფოს მხრიდან თვალდახუჭული იყო ეს საქმიანობა, ხო, გაატარეს და ძალადობა იყო ადამიანებზე, ჟურნალისტებზე და ასე შემდეგ. სახელმწიფომ უკვე დააფიქსირა თავისი პოზიცია იმ კუთხით, რომ პარტიას უფლება მიცა და რეგისტრირებული იყო და პარტია არსებობს, ანუ ის დოკუმენტაცია, რაც იქნა წარდგენილი სახელმწიფოსთვის, იყო მისაღები და სწორი ჩვენი კანონმდებლობის თანახმად და მოსახლეობას, რა ვიცი, მოსახლეობას აქვს თავისუფალი არჩევანი. ზუსტად მაგიტო ვარ და მაგიტო ვცდილობთ, რომ ვიყო დემოკრატიული ქვეყანა, რომ ხალხს კონდეს არჩევანი და ხალხმა საკუთარი უნდა არჩიოს ამდენ პარტიებსა და ამდენ ორგანიზაციას შორის, ვისკენ იქნება და ვისთან იქნება და იმ კონკრეტული მოქალაქის გადასაწყვეტია და უშუალოდ იდეოლოგია, რომელი მოწონს და ვისთან უნდა და ვის გვერდზე უნდა დგომა. მარტივია ამაში რაღაცა განსაკუთრებულს ვერაფერს ვხედავ. ცნობიერება აღარ არის ისეთი, რომელიც იყო 20 და 30 წლის წინ. ვეღარ მიიტყუებენ იმ რუსეთის მსღაპული ცხოვრებით. უკვე დავინახეთ, რომ არავითარი მსღაპული ცხოვრება თვითონ უჭირს იმ ქვეყანას. სოფელში ვერ შეხვალ ბოტებისა და ტანკის გარეშე ისეთ საშინელი ინფრასტრუქტურა და ისეთ იქაურ მოსახლეობას თავისი უჭირს და ახლა ჩვენ სადმი გვერეკებიან, ვერ გავიგე, ტალახში და იმაში წუმპეში და სიღარიბეში და შიმშილში სადმი ერეკებიან საქართველოს, ხო, უნდა გაიაზრონ ეს.